Sănăm ce ați arătat, uite, când ești test, ești heli natura bine integrată, cu rog, bevr tool, situația unde el pare că trăiesc. Da, modi mai urmă să-ți utrat, rar este tool, situația, extremism, terorism, dar radicalizarea. Agar gaugzelo pevrs, pirdapir guithari. Rar este extremism. Ha, dres, marta zan bevr tool, situația, cu sam tool, termin zon, da, uisau, bro, este extremism, radicalizarea, terorism, da, zalina, șirat, uite, situația, ar arsebobs universaluri șetanhmabuli ganmarteba. Magram ჩვენ მაინც ვეცდებით. Magram ჩვენ ძალიან ვეცდებით რომ რაღაცა სამუშაო განმარტებამდე მივიდეთ, იმიტომ რომ ამის გარეშე ჩვენი რეფლექსია ამ ფენომენებზე ვერ იქნება სწორი და შესაბამისად სამომავლო პოლიტიკა რომელიც შეიძლება ჩვენ გვინდოდეს ამ მიმართულებით გავატაროთ, ვერ იქნება სწორი. Супер, კაი, დავიწყოთ მოკლედ ექსტრემიზმის განმარტებით. Რა არის ექსტრემიზმი? Პირველი რაც მინდა ვთქვა არის ის რომ ტერორიზმი ძალადობრივი ექსტრემიზმი ეს ყველაფერი არის ძალადობის პოლიტიკური ქვეკატეგორიის შემადგენელი ნაწილი. Პოლიტიკური არის ნებისმიერი ძალადობა რომელიც ჩადენილი არის სახელმწიფოს ან არასახელმწიფოებრივი აქტორების მიერ გარკვეული პოლიტიკური მიზნების მისაღწევად. Politicul tipis de aldoba este ძირითადად დაყოფენ სამ კატეგორიად, ეს არის ფუნქციური, დისფუნქციური და სტრუქტურული. Ფუნქციური არის პოლიტიკური ტიპის ძალადობა, რომელიც სოციალური წესრიგის შენარჩუნებას ემსახურება, დისფუნქციური არის ძალადობა, რომელიც სოციალური წესრიგის რღვევას ემსახურება, ხოლო სტრუქტურული არის გარკვეული სტრუქტურული ძალადობა გამოხატული არის სოციალურ-ეკონომიკური ჩაგვრის მეთოდებით. Ის შეიძლება იყოს ჩადენილი სახელმწიფო აქტორის ორ სახელმწიფო აქტორს შორის, შესაძლოა იყოს ძალადობა მიმართული სახელმწიფო აქტორისგან არასახელმწიფო აქტორზე, არასახელმწიფო აქტორიდან სახელმწიფო აქტორზე ან სხვა არასახელმწიფო აქტორზე. Პოლიტიკური ძალადობა შეიძლება მოიცავდეს ორ სახელმწიფო აქტორს შორის ერთმანეთის წინააღმდეგ განხორციელებულ ძალადობას, რის მაგალითიც არის მაგალითად ომი. Შესაძლოა იყოს ძალადობა სახელმწიფო აქტორის მხრიდან არასახელმწიფო აქტორზე მიმართული ან პირიქით არასახელმწიფო აქტორისგან სახელმწიფო აქტორზე მიმართული. Შესაძლოა ასევე საქმე ჰქონდეს ორ არასახელმწიფოებრივ აქტორს შორის ერთმანეთის წინააღმდეგ განხორციელებულ ძალადობას. Ასევე პოლიტიკური ტიპის ძალადობა არის ის შემთხვევები, როდესაც მაგალითად ხელისუფლებები თვალს ხუჭავენ ან მაგალითად არ აგვარებენ ისეთი ტიპის სტრუქტურულ პრობლემებს, როგორიც არის მაგალითად იძულებითი შიმშილი. Შესაბამისად, ან მაგალითად ხელისუფლებები წვდომას არ აძლევენ გარკვეულ ჯგუფებს სასიცოცხლოდ მნიშვნელოვან რესურსებზე. Შესაბამისად, აი ამ პოლიტიკური ძალადობის ასეთ ფართო კატეგორიაში ჩვენ შეგვიძლია მოვიაზროთ ისეთი ტიპის მოვლენები, როგორიც არის მაგალითად ეთნიკური კონფლიქტები, ზოგ შემთხვევაში წამება, ეგზეკუციები, ასევე შეიძლება იყოს პოლიციის მიერ ძალის გადამეტება, შესაძლებელია იყოს მაგალითად ომი, ჯანყი, სამოქალაქო ომი და ასე შემდეგ. Ზუსტად აი ამ დიდ კატეგორიაში ჩვენ მოვიაზრებთ უკვე ძალადობრივ ექსტრემიზმს და ტერორიზმს. Მიხვდი რომ მართლა რთულ ტერმინთან გვაქვს საქმე და მოცულობით სიტყვასთან გვაქვს ექსტრემიზმი ესე მარტივად კი შეიძლება შეხედოს, მაგრამ მულტიკომპლექსურია და უამრავ რამეს აერთიანებს. ცოტა უფრო მარტივი რომ გავხადოთ ჩვენი აუდიტორიისთვის, ვინ შეიძლება მოვიხსენიოთ ექსტრემისტად? Zogadat sitqa ekstremizmi latinuri sitqa ekstremusidan modis, risi qolze martivi ganmartebats aris ragats ukidoresi, an ragats ganapiras qopi. Shesabamisa zalyan martivat ro gansavzrot politikur metsniarebebshi ekstremizmat miuchnavt imas, rom magalitad adamiani an adamianta jgupi raime sakitqtan mimartebashi flops da atarebs ukidures mosazrebebs. Imistvis rom am sakitqze sqorad vifikrot, kargi safuzveli aris magalitad sotsialur identobis teoriaze dafikreba, romelis Andrei Tajishvelis autorobit sheikvna da arsebobs da es gulisxmobs rom ადამიანები ზოგადად მიმართავთ კატეგორიზაციის გარკვეულ პროცესს. Ამ პროცესის ფარგლებში ჩვენ როგორც საკუთართავს ისევე სხვა ადამიანებს, რომლებიც ჩვენს გარშემო არსებობენ, მოვაქცევთ გარკვეულ კატეგორიებში, გარკვეულ ჯგუფებში. Ამ ფორმით ჩვენ ვქმნით გარკვეულ ჩვენ კატეგორიას და ისინი, ანუ სხვების კატეგორიას. Ჩვენ ვართ ადამიანები, რომლებიც რამე თვალსაზრისით საერთო იდენტობას ფლობთ, ეს შეიძლება იყოს მაგალითად ეთნიკური, რელიგიური შეხედულებები, ან შეიძლება იყოს ისეთი მარტივი რაღაც, როგორც არის მაგალითად საფეხბურთო კლუბის გულშემატკივრობა. Სხვები არიან უკვე ადამიანები და სხვებში გარეჯგუფში ვარდებიან ის ადამიანები, რომლებიც ამ იდენტობის მახასიათებელს არ იზიარებენ. შესაბამისად, თუ მე ვარ საფეხბურთო კლუბ ბარსელონას გულშემატკივარი, ეს გულშემატკივრები იქნებიან ჩემი შიდა ჯგუფი, ხოლო რეალ მადრიდის გულშემატკივრები ჩემთვის გამოვლენ გარეჯგუფის შემადგენლად. ძალიან კაი მაგალითია, მადლობა. მე მგონი არის აქ რაღაცა მართლა ექსტრემისტული. კი, გადადის ხოლმე ექსტრემიზმში ნამდვილად. კაი, და ძალიან საინტერესო იქნება, აი, როდის ხდება, ჩვენ ვიცით და ამ პოდკასტში ჩვენ პოდკასტის დასასრულს ვილაპარაკებთ ტერორიზმზეც, მაგრამ მოკლედ რომ გითხრა, როდის ხდება ექსტრემისტი ტერორისტად? როდის იქცევა? სად გადის ეს ზღვარი?
ერთი რაც მინდოდა მეთქვა არის ის რომ ეს დაყოფა ზოგადად ადამიანების თარი ძალიან ბუნებრივი და ეს დაყოფა ძირითადად არის ესეთი პირობითი კონსტრუქციები. Თუმცა ასევე ადამიანური ბუნების ნაწილი არის ის რომ ჩვენის და მსგავსის მიმართ ძირითადად გვაქვს მეტი სიმპათია, მეტი პოზიტივი. Magram ekstremistul organizațiebistvis zustad aiam es ganskhovebebi aris khome ganzafrebuli. Shesabamisat shida jgupis mimart loyaloba da ertkuleba aris upiratesi valdebuleba, kholo gara jgupi da misi arseboba khshe shemtkhovashe antitetoria da gulisxmobs chveni jgupis arsebobis an tsarmatebis ragatvis ragata tsinagobas. Proces romelsats adamiani an adamianta jgupi gadis პირობითად თქვა ჩვეულებრივი მოქალაქეობა, ჩვეულებრივი ადამიანობიდან ექსტრემისტობამდე ან ტერორისტობამდე ხშირ შემთხვევაში რადიკალიზაციას ეწოდება. Radicalizarea este ძალიან რთული პროცესი და პირველად შევნიშნავ თქვათ ის რომ ეს არის პროცესი და არავითარ შემთხვევაში რადიკალიზაცია არ არის საერთოდ საბოლოო ასე ვთქვათ მიმართულება. Radicalizarea დაკავშირებით ბევრი სხვადასხვა თეორია არსებობს და პირველი ერთი რაც შეგვიძლია და რაც ყოველთან ხვდებით არის ის რომ მას აქვს საფეხურები, თუმცა ეს პროცესი შეიძლება დაიწყოს და დასრულდეს ნებისმიერ ეტაპზე და სულაც არ არის აუცილებელი რომ თუნდაც ის ადამიანი რომელიც რადიკალიზაციის პროცესს შეუდგება, ასე ვთქვათ, გახდეს საბოლოო ჯამში ტერორისტი. Ყველა ექსტრემისტი ტერორისტი ნამდვილად არ არის. Ძალიან კარგი მაგააკეთე, იმიტომ რომ ზუსტად ეს უნდა მეკითხა. Რა უწყობს ხელს რადიკალიზაციას? Ანუ განსხვავებების კაფიო გამოხატულება და მიუღებლობა ამ განსხვავებების შეიძლება იყოს რადიკალიზაციის ერთ-ერთი განმაპირობებელი? Განსხვავებებზე აქცენტის გაკეთება და მათი გამწვავება ნამდვილად არის ერთ-ერთი ასე ვთქვათ წვლილის შემტანი ფაქტორი. Თუმცა ამ საკითხზე ფიქრის დროს აუცილებელია გავაანალიზოს ის მამოტივატორებელი და მამოძრავებელი ფაქტორები, რომლებიც მართლაც ხელს უწყობს ამას. Ამ მიმართულებით ჩვენ შეგვიძლია განვასხვაოთ განმზიდველ და მიმზიდველ ფაქტორებს შორის. განმზიდველია ყველა ის ფაქტორი, რომელიც აი უხეშად რომ ვთქვათ, ჩემს ყოფას, ჩემს რეალობას ხდის გაუსაძლის, რატომ რა არ მომწონს მე ჩემს ყოფაში. ხოლო მიმზიდველია ყველა ის ფაქტორი, რომელიც მიმზიდველს და საინტერესოს ხდის ჩემთვის, მაგალითად აი ამ რაღაცა ექსტრემისტულ ორგანიზაციას. Ასეთი ტიპის ფაქტორი შეიძლება არსებობდეს ძალიან ბევრი და ისინი შეიძლება ვთქვათ, იწყებოდეს განმზიდველი ფაქტორები შეიძლება იყოს როგორც ძალიან პირადული და ადამიანის პირად გამოცდილებასთან დაკავშირებული, ისე რაღაცა მსოფლიო პოლიტიკასთან დაკავშირებული. შესაბამისად ეს ყველაფერი არის სპექტრი და რაღაცა ერთი კონკრეტული ფორმულით ან რაღაცა რეცეპტით ამ ყველაფერზე საუბარი სწორდასწორებამდე არ მოგვიყვანს. ძირითადად ნებისმიერ რადიკალიზაციის პროცესის დაწყებას საფუძვლად უდევს აღქმული, ასე ვთქვათ, უკმაყოფილება, აღქმული პრობლემა რაღაცა. ეს პრობლემა შეიძლება მართლა არსებობდეს, შეიძლება იყოს მაგალითად ადამიანის ინდივიდუალური რეალობისთვის მახასიათებელი. შესაბამისად, ეს შეიძლება იყოს სხვადასხვა ტიპის რადიკალიზაციისთვის მახასიათებელი არის ხელშემწყობად, მაგალითად ეკონომიკური სირთულე, ვთქვათ, უსამართლო პოლიტიკის აღქმა, საერთაშორისო დონეზე პოლიტიკის რაღაც უსამართლობის განცდა და სხვა ბევრი. Ჩვენს კონკრეტულ შემთხვევაში ჩვენ გვქონია რადიკალიზაციის სხვადასხვა გამოხატულებები და ექსტრემიზმის სხვადასხვა გამოხატულებები. გვახსოვს ალბათ რომ მაგალითად ისლამისტურ ჯიჰადისტური რადიკალიზაციის მიმართულებით დაფიქსირდა შემთხვევები, როდესაც იყო გადინება ჩვენი მოსახლეობის ახლო აღმოსავლეთ მიმდინარე კონფლიქტებში, თუმცა ამავდროულად მზარდ პრობლემას წარმოადგენს და მზარდი არის მაგალითად ультрамემარჯვენე ხასიათის რადიკალიზაცია და ამ მიმართულებითაც ჩვენ გამოხატულებები გვქონია. Ძალიან დიდი მადლობა, მივედით შედეგებამდე. Ანუ რადიკალიზაციის შედეგი რა შეიძლება იყოს და შენ პრინციპში უკვე თქვი გადინების მაგალითი, როცა მოიყვანე, რომ რადიკალიზაციამ და განმზიდველმა ფაქტორებმა შეიძლება მოქალაქე, რომელიც ჩვენი მეზობელი იყო ან ჩვენ სავარეალობაში იზრდებოდა, გახადოს ისეთი ორგანიზაციის წევრი, რომელიც შემდგომ შეიძლება საერთაშორისო ორგანიზაციების შეფასებით მოიხსენიოთ როგორც ტერორისტული ორგანიზაცია. Რა არის შედეგები რადიკალიზაციის და რა კრიტერიუმები ქმნის ტერორიზმს და ტერორისტს ტერორისტად? ტერორიზმი ნამდვილად არის რადიკალიზაციის, შეგვიძლია უბრალოდ მივიშნოთ რადიკალიზაციის ბოლო ეტაპად, ანუ რადიკალიზაციის პროცესი შესაძლოა დაგვირგვინდეს ადამიანის მხრიდან, ადამიანის მიერ ტერორისტული დანაშაულის ჩადენით. Მაგრამ შეკითხვა იმასთან დაკავშირებით, თუ თქვა რა კრიტერიუმებს უნდა მოიცავდეს დანაშაული იმისთვის, რომ ის კლასიფიცირდეს ტერორიზმად, ისევ და ისევ უბრუნდება იმას, რომ შეკითხვა არის, თავარი ამომავალი შეკითხვა არის ის, თუ როგორ განმარტავთ ამ ტერმინს. Ამ ტერმინის განმარტებასთან დაკავშირებით 70-იანი წლებიდან ცდილობენ სამართლებრივი, ერთიანი სამართლებრივი განმარტების შემუშავებას და 80-იანი წლებიდან დაახლოებით უკვე აკადემიურ სივრცეებში ცდილობენ ერთიანი განმარტების პოვნას.
ერთიანი განმარტების მნიშვნელობა ბაზე სადავო არ არის პრინციპში, იმიტომ რომ თუ არ არსებობს განმარტება, თუ არ ვიცით რას ვეძახით ტერორიზმს, მაშინ არ ვიცით მაგალითად რა არის დასჯადი პირობითად, ხო? ხშირად ადამიანებში დაბნელობას იწვევს მეთოდები, რომელიც შეიძლება გამოყენებული იყოს ამა თუ იმ დანაშაულის ჩადენის დროს. ასე მაგალითად თუ თქვათ ადამიანი კრიმინალი მეთოდად იყენებს მაგალითად ადამიანების გატაცებას ან ძელა დაყვანას ან რაიმე ტიპის საფრთხებას, ეს ზოგს უბიძგებს ხოლმე რომ მიიჩნიოს რომ ეს დანაშაული აპრიორი არის ტერორიზმი. ანუ თუ კი დანაშაული ხდება და ამ დანაშაულს თან ახლავს გატაცება ან ძევლების აყვანა, ეს ავტომატურად არნიშნავს იმას, რომ ეს არის ტერორისტული აქტი? ეს აბსოლუტურად არნიშნავს იმას, რომ საქმე გვაქვს ტერორისტულ აქტთან. ძალიან დიდი მადლობა, იმიტომ რომ ჩვენ ახლო წარსულში ფაქტობრივი მაგალითები გვქონდა იმისა, როდესაც გაშუქებისას მაგალითად მედიამ ან საზოგადოებამ ინტერპრეტაციები გააკეთა ეგრევე და არ დაველოდეთ მაგალითად სხვა კრიტერიუმების წამოწევას, გაანალიზებას, ავტომატურად გაკეთდა შეფასება, რომ არის ტერორისტული აქტი და გვაქვს ტერორიზმთან საქმე, ხო? ამიტომ ძალიან დიდი მადლობა, რომ ეს კაფეოც დაგვანახე. ხო, აი ერთი სირთულე არის, ერთი დამაბნეველი ფაქტორი არის აი ეს მეთოდები, მეორე მაგალითად კითხვა ხშირად ისმის ხოლმე იმასთან დაკავშირებით, თუ ვინ უნდა იყოს ჩამდენი დანაშაულისა იმისთვის, რომ ის კლასიფიცირდეს ტერორიზმად. აკადემიურ სივრცეში დებატი არის ძირითადად იმის შესახებ, შეიძლება თუ არა სახელმწიფო მოვიაზროთ ტერორისტული დანაშაულის ჩამდენად, თუ თქვა სხვა ანალიტიკური კატეგორია უნდა მიუყენოთ ამას. ასევე შეკითხვას ბადებს ხოლმე სამიზნე, უნდა იყოს ეს მხოლოდ სამოქალაქო, თუ შესაძლოა მაგალითად სამხედრო ობიექტებზე მიტანილი არის, შეც მივიჩნიოთ ტერორიზმად. ერთი რაზეც პრინციპში ყველა თანხდება არის ის, რომ იმისთვის რომ დანაშაული, იმისთვის რომ აი ეს რაღაცა თავდასხმა მივიჩნიოთ ტერორიზმად, აუცილებლად უნდა ფიგურირებდეს პოლიტიკური მოტივი. ამ შემთხვევაში პოლიტიკურში არ გულისხმობ ბუნებრივია რაღაცა ვიწრო პარტიულ გაგებას სიტყვა პოლიტიკის. ამ შემთხვევაში სიტყვა პოლიტიკაში გულისხმობ უფრო საზოგადოების ცხოვრების წესზე, რაღაცა თამაშის დადგენილ წესებზე გავლენა. ესე მესმის მე ამ სიტუაციაში პოლიტიკა. შესაბამისად თუ რაიმე დანაშაული ჩადენილი არის, თუნდაც ადამიანების გატაცების, თუნდაც ძელა დაყვანის მეთოდის გამოყენებით და არ ფიგურირებს პოლიტიკური მოტივი, ამ შემთხვევაში დანაშაული არ უნდა ჩაითვალოს და აქტი არ უნდა ჩაითვალოს ტერორიზმად. მაგრამ ვიცი რომ კიდევ არსებობს სხვა განმარტებები და მაგალითად კანონშიც არის მოცემული, რა შეიძლება მივიჩნიოთ, როგორი აქტი შეიძლება მივიჩნიოთ ტერორისტულ აქტად და ესეც როგორ გითხრა. ძალადობა ან ძალადობის გამოყენების მუქარა მიმართული ფიზიკური ან იურიდიული პირების წინააღმდეგ. შენობა ნაგებობების, სატრანსპორტო საშუალებების, კომუნიკაციების და სხვა მატერიალური ობიექტების განადგურება დაზიანება ან მათი განადგურება დაზიანების მუქარა იარაღის, ასაფეთქებელი მასალების, ბირთვული, ქიმიური, ბიოლოგიური თუ სხვა, ადამიანის სიცოცხლისთვის და ჯანმრთელობის თუ საშიში ნივთიერებების გამოყენებით ან ადამიანის გატაცებით თუ მძევლად დაყვანით, იმისთვის რომ ხელისუფლება ან და მისი რომელიმე ორგანო ან საერთაშორისო ორგანიზაცია იძულებული გახდეს განახორციელოს გარკვეული ქმედება ან თავი შეიკავოს გარკვეული ქმედების განხორციელებისგან, რომელიც ტერორისტების მართლსაწინააღმდეგო ინტერესებში შედის. მადლობა მარიამ, ძალიან მნიშვნელოვანი განმარტება, იმიტომ რომ ზუსტად არის გამოყოფილი ის მახასიათებლები, რაც უნდა ახლდეს ტერორისტულ აქტს და საინტერესოა ექსტრემიზმზე რა ვითარება გვაქვს, თუ არსებობს ესეთი ჩარჩო განმარტება ან თუნდაც ორგანიზაციული ხედვა, რას ნიშნავს ექსტრემიზმი? ექსტრემიზმის განმარტება საქართველოს კანონში არ მოიპოვება, თუმცა პირველი მცდელობა იმისა, რომ ეს ტერმინი განგვემარტა, დაფიქსირდა და საქართველოს ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლის ეროვნულ სტრატეგიაში. სტრატეგიაში ექსტრემიზმი განმარტებული არის შემდეგნაირად: ეს არის იდეათა ერთობლიობა, იდეოლოგია, რომელიც არ აღიარებს ადამიანთა თანასწორობის პრინციპს, მხარს უჭერს სიძულვილს, შეუწყნარებლობას, ძალადობას, საფრთხეს უქმნის ქვეყნის დემოკრატიულ წყობას და კანონის უზენაესობას. ის განმარტება, რომელიც ახლა დავასახელეთ, არის საქართველოს ეროვნული სტრატეგიიდან, თუმცა შეგვიძლია ასევე გამოვიყენოთ უფრო სამეცნიერო აკადემიურ წრეებში არსებული განმარტება და აღქმა ფენომენისა, რომელსაც ეძახით ექსტრემიზმს. და ამ მიმართულებით ექსტრემიზმი განმარტებული არის როგორც წმენა იმის შესახებ, რომ გარკვეული შიდა ჯგუფის გადარჩენისა თუ წარმატებისთვის აუცილებელი პირობა არის გარე ჯგუფის წინააღმდეგ ძალადობრივი ქმედება, ანუ მისი ვთქვათ ლიკვიდაცია ან განადგურება. ამრიგად ექსტრემიზმი არის სოფფხედველობა, ან რწმენის სისტემა, რომელიც უნდა გამიჯნოთ ტერორიზმისგან. ტერორიზმი არის ტაქტიკა, ექსტრემიზმი არის სოფფხედველობა და ყველა ექსტრემიზმი სულაც ყველა ექსტრემისტი სულაც არ არის ტერორისტი.
Iguit chiar să obrisi de să te eșiră, zâm băuri urtuli termeni unde tu am magram, m-am gândiram, ce în magura băi să obisi să metăm maro, zâm să interesați la pară că, de zâm băuri să interesăm magaliti mogul ane, miștui strâm proadulat ca uicot, răsnișneus terorismi, extremismi, de radicalizare. Medlop. Este temeb să sau obrisi să ce mi-ți zici te dimiza niarari scholmeiro, magura băi am smenul șevucna iluziarom, mi-am asuat de la gata ca am zădat bu formulă tu upira băi eșmare te pas. Pe ce mi-ți zici au tu sarit la gata caruca ol mi-ți tebe bismit semit Adam ești taubadomet și șechit hua, da, gavacino surul limisarom, meti informația miros, meti sau sam sakit hna da ca și rebit. Ce să vă misați, Zan Miharia, tu test train sau bar, vin mestui s-a interesat de informații ulea mașta. Este asta strulirea ca ei.